გერმანიის საგარეო საქმეთა სამინისტროს წერილობითმა პასუხმა საქართველოს ხელისუფლების უკმაყოფილება კიდევ უფრო გაზარდა. საკმაოდ მძიმე რეაქციები მოჰყვა იმ პასუხებს, რომლებიც ვადეპულის უწყებამ ბუნდესტაგიდან გაგზავნილ კითხვებზე მოამზადა. შეკითხვების ავტორი გერმანიის ოპოზიციური საპარლამენტო პარტია ალტერნატივა გერმანიისთვისა, სამიზნე საქართველოში გერმანიის ელჩი პეტერ ფიშერი, რომელიც მწვავე კრიტიკისა და ბოჭორიშვილის უწყებაში დაბარების შემდეგ კონსულტაციებისთვის სამშობლოშია გაწვეული. გერმანიის ულტრამემარჯვენე პარტია ელჩის საქართველოს მთავრობასთან და ოპოზიციასთან ურთიერთობის ინტენსივობით და კონკრეტული შეხვედრებით ინტერესდება, თუმცა გერმანიის მთავრობის პასუხები მოკლე და ზოგადი აღმოჩნდა. განსაკუთრებული რეზონანსი კი იმ კითხვაზე პასუხმა გამოიწვია, რომელშიც ბუნდესტაგის ფრაქციის წევრები ელჩ ფიშერის მიერ ქართული ოპოზიციური პარტიის ლიდერის საკუთრებაში არსებული ბინის ქინაობაზე ინფორმაციის გადამოწმებას ითხოვენ. ხედავს თუ არა გერმანიის მთავრობა საქართველოში გამოგზავნილი ელჩის საქმიანობაში ვენის კონვენციის დარღვევის ნიშნებს, რაზეც მმართველი გუნდი მიუთითებს. ქართულ-გერმანული დაძაბული ურთიერთობის გათვალისწინებით გერმანიის საგარეო უწყების ყველა პასუხი გაორმაგებული ინტერესით იკითხება. გერმანიის მთავრობის მორიგი ახსნა განმარტება საქართველოს საკითხზე და კვლავ ღიად დარჩენილი რამდენიმე შეკითხვა. ამჯერად ოფიციალურმა ბერლინმა მისივე ოპოზიციური პარტიის ალტერნატივა გერმანიისთვის იმ ინტერესს უპასუხა, არღვევს თუ არა საქართველოში გერმანიიდან წარგზავნილი ელჩი საკუთარი მოქმედებებით დიპლომატიური ურთიერთობების შესახებ ვენის კონვენციის სულისკვეთებას. პირველი რამაც მათ ეს შეკითხვა გაუჩინა ელჩ პეტერ ფიშერსა და ქართველი ოპოზიციონერი ლიდერის მამუკა ხაზარაძის ოჯახს შორის გაფორმებული საიჯარო ხელშეკრულებაა. კერძოდ, 3 თვის წინ გამჟღავნდა, რომ ელჩი თბილისში სწორედ ხაზარაძის მეუღლის სახელზე რეგისტრირებულ საცხოვრებელ სახლში ცხოვრობს. მაშინ ინფორმაცია დაადასტურა თავად ხაზარაძემ, თუმცა ფედერალური მთავრობა კონკრეტულად ლელოს დამფუძნებელსა და ელჩს შორის საიჯარო შეთანხმებას უარყოფს. სავარაუდოდ, მისდამი დასმული შეკითხვის ფორმულირების მოშველიებით, რადგან მასში ლელოს ლიდერი ფიგურირებს და არა მისი ოჯახის წევრი. ფედერალური მთავრობის ინფორმაციით მართალია თუ არა, რომ გერმანიის ფედერაციული რესპუბლიკის ელჩმა საქართველოში ერნესტ პეტერ ფიშერმა ძვირადღირებული ქონება იქირავა ქართველი ოპოზიციური ლიდერის მამუკა ხაზარაძისგან? არა, ეს სიმართლეს არ შეესაბამება. რა შეესაბამება სიმართლეს ან რამდენად მისაღებია ელჩის რეზიდენციად ოპოზიციის ლიდერის ოჯახის კუთვნილი სახლის გამოყენება? ამ დამატებით განმარტებას გერმანიის მთავრობა არ აკეთებს. პასუხი კი ამ საჯარო დოკუმენტშიც იკითხება, სადაც შავით თეთრზე წერია, რომ ირინე ხაზარაძის მოიჯარე 2022 წლის ოქტომბრის შემდეგ გერმანიის ფედერაციული რესპუბლიკა გახდა. საუბარია ყავლაშვილის 14 ნომერში მდებარე 750 კვადრატულ ფართზე. ინფორმაცია თითქმის 3 წლის შემდეგ გამჟღავნდა და გაირკვა ისიც, რომ მის საშემოსავლო გადასახადს ხაზარაძის ოჯახი არ იხდიდა. ლელოს ლიდერმა ფაქტს 4 აგვისტოს გავრცელებული განცხადებით გაუგებრობა უწოდა და თქვა, რომ დავალიანება აღმოფხვრა. საკითხი ეხება გერმანიის ელჩისა და ჩემი მეუღლის სახელზე არსებული უძრავი ქონების ქირავნობის ხელშეკრულებას, რომელიც გაფორმებულია და რეგისტრირებულია კანონის ყველა წესის დაცვით. თუმცა ჩვენ მიერვე წინა კვირას აღმოჩენილი იქნა ბიუჯეტში გადასახადის საკითხი, რაც წყაროსთან დაბეგვრა. არ დაბეგვრის გაუგებრობამ გამოიწვია. ჩვენივე მიმართვის საფუძველზე საგადასახადო სამსახურში მოხდა შესაბამისი რეგისტრაცია და ბიუჯეტი სრულად იქნა გასტუმრებული, რითიც საკითხი სრულად ამოიწურა. ეს ერთი შეხედვით უბრალო იურიდიული დოკუმენტი საზოგადოების ნაწილისთვის ხაზარაძე ფიშერს შორის პოლიტიკური გარიგების ეჭვებს აჩენს. სავარაუდოდ ამ და ზოგადად ფიშერისა და ქართულ ოპოზიციას შორის ახლო კავშირების ეჭვებზე დაფუძნებით შეადგინეს გერმანელმა ოპოზიციონერებმა რვა შეკითხვა, რომელიც 13 ოქტომბერს გამოქვეყნდა. ამავე პერიოდში გერმანიის ფედერალურმა მთავრობამ ელჩი საქართველოდან გაიხმო. გაარკვია, რომ თვითმმართველობის არჩევნებამდე რამდენიმე ადრე ფიშერი ქართულ ოპოზიციას არ შეხვედრია, 4 ოქტომბრის შემდეგ კი მხოლოდ გიორგი გახარიას პარტიას შეხვდა. შინაარსზე კონფიდენციალურობიდან გამომდინარე გერმანიის მთავრობა არ საუბრობს. საპასუხო წერილში ის ასეთ წანამძღვარსაც აკეთებს. დიპლომატიური ურთიერთობების შესახებ ვენის კონვენციის მესამე მუხლის თანახმად დიპლომატიური წარმომადგენლობის ერთ-ერთი ძირითადი ამოცანაა ყველა კანონიერი საშუალებით ინფორმირება მიიღებს სახელმწიფოში არსებული პირობებისა და მოვლენების შესახებ და ამის შესახებ მოხსენება წარმდგენის სახელმწიფოს მთავრობისთვის. ეს მოიცავს შეხვედრებს მთავრობის წარმომადგენლებთან, ასევე ოპოზიციის წარმომადგენლებთან.
რაზე ისაუბრა დიპლომატმა იმ შეხვედრისას, რომელსაც კონფიდენციალურს უწოდებს გერმანიის მთავრობა. თუ ყოფილი პრემიერის გიორგი გახარიას გუნდს დავუჯერებთ, დასამალი არაფერია და ის უვიზო მიმოსვლის შენარჩუნებას ეხება. მართალია ოფიციალური ბერლინის განცხადებაში ნათქვამია, რომ სხვა პარტიებს არ შეხვედრია და ეს დაახლოებით ეხება აგვისტო-სექტემბრის და ნაწილობრივ ოქტომბრის მდგომარეობას, მაგრამ მედიამ შეკითხვით ისარგებლა პარტია ლელოსთანაც. რამდენად აქვთ მათ კომუნიკაცია პეტერ ფიშერთან. ჩემი პარტიის წევრები, ჩემი პარტია ზოგადად ფიშერს და აბსოლუტურად ყველა ელჩს ამ ქვეყანაში აკრედიტებულს საკმაოდ ხშირად ხვდება ხოლმე. კი, რა თქმა უნდა, რა პრობლემაა მაგას. ეგ რა თქვენი საქმეა? ელჩთან შეხვედრა რამე პრობლემას არ მოადგენს? ან სიახლეს. ძირითადი საკითხი, რასაც ჩვენ ზოგადად არა მხოლოდ გერმანიის ელჩთან, არამედ ყველა ჩვენი ევროპული პარტნიორი ქვეყნის სახელმწიფოს ელჩთან განვიხილავთ, არის ის, რომ საქართველოს ყველა მოქალაქეს შეუნარჩუნდეს უვიზო მიმოსვლის რეჟიმი ევროპასთან. ოფიციალური თბილისისთვის კი ოფიციალური ბერლინის ახსნა განმარტებები დამაჯერებელი არ არის. ასევე გამჭვირვალედ არ მიაჩნიათ ქართული ოპოზიციის და გერმანიის ელჩის კომუნიკაცია. და მაინც რას შეიძლება ემსახურებოდეს ოპონენტების და ელჩების შეხვედრები. ქართულ ოცნებაში დარწმუნებულები არიან, რომ ეს ქართული სახელმწიფოებრიობის წინააღმდეგაა მიმართული, რაც კომპლექსური საკითხია და მათ შორის ქართველი ხალხის ნების საწინააღმდეგოდ ხელისუფლების იძულებით შეცვლასაც გულისხმობს. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი და ძვირფასია გერმანიასთან, გერმანიის სახელმწიფოსთან ურთიერთობები და ძალიან დასანანია, რომ გარკვეული აქტორების ქმედებები ხელს უშლის ამ ურთიერთობების პოზიტიურ დინამიკაში წარმართვას და აზიანებს მათ. ის პასუხები, რაც ჩვენ მოვისმინეთ დასმულ კითხვებთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, ეს არ არის არც სრულყოფილი და არც დამაკმაყოფილებელი. კითხვები არსებობს ბევრი, არა მარტო ქართულ საზოგადოებაში, ასევე გერმანულ საზოგადოებაში. 20 წლის წინ ვერც კი წარმომიდგენია ასეთი რამ გაეკეთებინა გერმანიის ბუნდესტაგს, როცა ერთი რო კითხვებზე პასუხს არ სცემენ, საერთოდ არ სცემენ კითხვებზე პასუხს და მეორე, რასაც სცემენ პასუხს, ის ტყუილია, ხო? მართლა სადამდე მივიდა, კონკრეტულად ამ შემთხვევაში გერმანული და ზოგადად ევროპული ბიუროკრატია და პარლამენტარიზმი აქედან ძალიან კარგად ჩანს, რაც ძალიან დასანანია, ძალიან სამწუხარო, როცა გეშინია ასე კითხვებზე პასუხის გაცემის, აქ ჩანს, რომ სუფთად არ წარიმართება პროცესები. პეტერ ფიშერამდე იყო კიდევ ერთი ახსნა განმარტება, რომელიც არასამთავრობო ორგანიზაციების დაფინანსებას შეეხებოდა. გერმანიის მთავრობის განმარტებაში პასუხგაუცემელი იყო მთავარი შეკითხვა, რომელ ქართულ არასამთავრობო ორგანიზაციებს ხმარდება გერმანელი ხალხის ფული და რაში იხარჯება ის. იმ ფაქტზე დაყრდნობით, რომ 2024 წლის საპარლამენტო არჩევნების წინ NGO-ებისთვის გადმორიცხული თანხა წინა წლებისას მკვეთრად აღემატებოდა, ხოლო არასამთავრობო ორგანიზაციები აქტიურად იყვნენ ჩართულები საპროტესტო აქციებში, საქართველოს ხელისუფლებისთვის არის მტკიცებულება, რომ ხელისუფლების შეცვლას გაძლიერებული ძალებით სწორედ ევროკავშირი ცდილობს. როგორ ხმარდებოდა აღნიშნული გრანტები აქციებს, ამ შემთხვევაში ხელისუფლებას ის საბანკო ამონაწერები მოჰყავს, რომლის გადარიცხვის ველში მითითებული იყო სხვადასხვა სახელწოდებები, მათ შორის აქციის საჭირო აღჭურვილობისთვის, რაც საჭიროა ბრძოლისთვის, აქციებისთვის ინვენტარის შეძენა, პიროტექნიკის შესაძენად, აირწინაღის შეძენა წინა ხაზის ბავშვებისთვის.